გვეუბნებიან, რომ სენდვიჩლენდი იდეალურად კონკურენტუნარიანი მწარმოებელია, რომელიც მაქსიმალური მოგებით აწარმოებს სენდვიჩებს და მუშახელი იდეალურად კონკურენტუნარიანი შრომის ბაზრიდან ახავს. და პირველი რასაც გთხოვენ, გვერდ-გვერდ დახაზე გრაფიკები ალბათ, სამუშაო ბაზრისა და სენდვიჩლენდისთვის და აჩვენე, ნახოთ რაც. ჯერ მოდი დავხაზოთ. ესე იგი, აქეთ მხარეს მოდი ავიღებ გრაფიკს ბაზრისთვის, ეს არის ბაზარი. ცოტა ავწიოთ ესე. და აქ გადავზომოთ სამუშაო ძალის რაოდენობა. ძალის და ესე დავწერ რაოდენობა და აქეთ ხელფასი. და იგივე გრაფიკი, იგივე ტიპის გრაფიკი გავაკეთოთ აქეთ. და ეს იქნება უკვე ფირმისთვის, ხო? ანუ სენდვიჩლენდისთვის, ანუ ისევ აქეთ გვექნება ხელფასი. აქეთ სამუშაო ძალის რაოდენობა. ესე რატო ვამთავრებ 200 არის ძალის რაოდენობა. და მაინც მივაწერ, რომ ეს არის ზოგადად ბაზარი. და აქეთ გვაქვს სენდვიჩლენდი. ანუ ფირმაა, ხო ეს? კარგი, ესე იგი, ეს ყველაფერი გავაკეთეთ, გრაფიკები დავხაზეთ და ახლა ვაჩვენოთ. პირველი რასაც გთხოვენ არის საბაზრო ხელფასი, ესე იგი WM, ანუ wage არის ხელფასი და M market, ანუ ბაზარი, ხო? და ბაზარზე დასაქმებული მუშახელის რაოდენობა, ანუ L არის labor და M ისევ market. და კი ბატონო, ანუ რეალურად გვინდა ამისი გრაფიკი, ხო? და ამის გრაფიკი როგორ გამოიყურება? ვიცით რომ რაც უფრო ბევრი ხელფასი უნდა გადაუხადო შრომელ ადამიანს, თანამშრომელს, მით უფრო ნაკლები სამუშაო ძალის აყვანა გიღირს და რაც უფრო ეცემა ეს ხელფასი, ანუ რაც უფრო ნაკლებია გადასახდელი, მით უფრო მეტი სამუშაო ძალის აყვანა გიღირს, ანუ ძალიან მარტივი მოთხოვნის ამბავი არის ეს. და ასევე მიწოდება რეალურად, რაც ბაზარზე დასაქმებული მუშახელის რაოდენობას შეესაბამება, არის რა? მიწოდების მრუდი, ოღონდ ამ შემთხვევაში შრომის მიწოდების, რაც რეალურად ხალხის მხრიდან დასაქმებულობას გულისხმობს, რაც უფრო ნაკლები ხელფასია, მით უფრო ნაკლები რაოდენობით ადამიანს უნდა მუშაობა და რაც უფრო იმატებს ხელფასი, მით უფრო მეტი ადამიანი საქმდება, ხო? ესე იგი, შეგვიძლია დავწეროთ კიდეც, რომ ეს არის შრომის ბაზრის მოთხოვნის მრუდი და ეს არის შრომის ბაზრის მიწოდების მრუდი. შრომის ბაზრის მიწოდების მრუდი. ანუ ეს ამ დონეზე ზოგადი რაღაცა აინტერესებდათ რეალურად, ოღონდ ანუ ეს არა დასასრული, ხო? დასასრული არის რომ ნახოთ წონასწორული რაოდენობა რა იქნება ამ ხელფასის და დასაქმებული ადამიანების რაოდენობის, ხო? ანუ ეს იქნება, ესე იგი, წონასწორული ხელფასი გვექნება აქ, ანუ გადაკვეთის წერტილი იქნება ამ ორი მრუდის, ხო? ესე იგი, ეს იქნება WM, ანუ წონასწორული ხელფასი და ეს იქნება წონასწორული რაოდენობა მუშახელის, ანუ LM. კაი. ესე იგი, პირველი გავაკეთეთ. შემდეგ, მეორე, ზღვრული ფაქტორის ღირებულების მრუდი, რაც არის MFC. ახლა, ზღვრული ფაქტორის ღირებულების მრუდი სენდვიჩლენდისთვის პირდაპირ იქნება ბაზარზე, რაც არის ხელფასი, იმიტომ რომ რადგან კონკურენტუნარიანი ფირმაა სენდვიჩლენდი, უბრალოდ ფასის მიმღები არის. ამიტომ პირდაპირ მოუწევს მიიღოს ეს ფასი. აი ესე. შესაბამისად, შეგვიძლია პირდაპირ დავაკავშიროთ, რომ აი ეს იქნება სენდვიჩლენდისთვის MFC, ანუ ზღვრული ფაქტორის ღირებულების მრუდი. ესე იგი, ესეც უკვე გვაქვს. შემდეგ, აქ უნდა იყოს ზღვრული შემოსავლის პროდუქტი, ანუ შემოსავლის ზღვრული პროდუქტიც არის, მაგრამ უფრო სწორი და რომ დაგუგლოთ უფრო ხშირად რაც წარმოგიდებს, ზღვრული შემოსავლის პროდუქტის მრუდი, ანუ MRP, რაც, ისევ სენდვიჩლენდის ფირმას რომ დაუკვირდეთ, იგივე ლოგიკა იქნება ზუსტად, რაც ამ მოთხოვნის მრუდზე არის, ხო? ანუ თავიდან რაღაცა რაოდენობით იწყება და შემდეგ ნელ-ნელა ეცემა. ესე იგი, ეს წინა ვიდეოებში გვინახავს, ეს იქნება ზღვრული შემოსავლის პროდუქტი. ჩეკ. და ბოლოს ხელფასი ფირმაში და ფირმაში დასაქმებული მუშახელი. და ისევ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს MFC პირდაპირ ტოლი არის. მოდი ამას ცოტა გვერდზე გამოვწევ და ხელახლა დავწერ. იმიტომ რომ ორ რაღაცას მინდა გავუტოლო. ესე იგი, ეს MFC ერთი მხრივ ტოლი არის ბაზარზე ხელფასის, ხო?
და მეორე მხრივ პირდაპირ ტოლი გამოდის ფირმის, ანუ F-ს მიუწერ ფირმის მიერ გადახდილი ხელფასის, იმიტომ რომ ისევ ფირმა არის ფასის მიმღები და ამ შემთხვევაში იგივე უნდა იყოს ეს ხელფასი. და რაც შეეხება დასაქმებული მუშახელის რაოდენობას, ეს იქნება ზღვრული შემოსავლის პროდუქტის მრუდის და ზღვრული ფაქტორის ღირებულების მრუდის გადაკვეთის წერტილი. ანუ აი ეს გვაძლევს დასაქმებულ მუშახელის რაოდენობას, ანუ LF. კარგი, ესე იგი A გავაკეთეთ. უბრალოდ A. აი, მოდი ვნახოთ შემდეგი კითხვა რა არის. ესე იგი გვეკითხებიან დავუშვათ სენდვიჩების ფასი გაიზარდა. და მოდი ამას ჩამოვწევ ქვემოთ ამ ნაწილს. და ეგრე გავცემ პასუხს უკეთესი მგონია egg. ცოტა უკეთად შემეძლო თურმე ამის ფონზე გაკეთება, მაგრამ არა უშავს, უბრალოდ შევავსოთ თეთრი ფერით. კაი. ესე იგი, გვეკითხებიან მოკლე ვადაში, ანუ თქვა დავუშვათ სენდვიჩების ფასი გაიზარდა, მოკლე ვადაში WF, რაც არის ხელფასი, ფირმის მიერ გადახდილი ხელფასი, ამ WF-ზე მეტი იქნება ნაკლები თუ ტოლი სენდვიჩლენდის მიერ გადახდილი ფასი და ახსენიო. პასუხი არის, რომ იქნება ტოლი, ესე იგი, ტოლი იქნება რადგან შეგიძლიათ დაფიქრდეთ რატომ. სენდვიჩლენდი ოპერირებს იდეალურად კონკურენტუნ არიან ესე დავწერ ბაზარზე. და შესაბამისად ფასის მიმღები არის, ხო? ან შრომით ბაზარზე შემეძლო დამეწერა. ასე რომ ეს არის პასუხი პირველის. შემდეგ გვეკითხებიან რა მოუვა მოკლე პერიოდში სენდვიჩლენდის დაქირავებული მუშახელის რაოდენობას. ისევ სენდვიჩების ფასი არის რაც გაიზარდა. საქმე ისაა რომ სენდვიჩების ფასი თუ გაიზარდა, მაშინ ზღვრული შემოსავლის პროდუქტი წაინაცვლებს მარჯვნივ, ხო? ერთეულზე მეტ შემოსავალს ვიღებთ ერთეულის გაყიდვით. შესაბამისად წაინაცვლებს მარჯვნივ, რაც ნიშნავს რომ გადაიკვეთება სხვა რაოდენობასთან დაქირავებული მუშახელის და სხვა რაოდენობა იქნება მეტი, ხო? ანუ გვექნება რაღაცა ახალი LF და ეს იქნება მეტი. ამიტომ შეგვიძლია დავწეროთ, რომ რა მოუვა მოკლე პერიოდში დაქირავებული მუშახელის რაოდენობას გაიზრდება. ზოგადად ასეთი გამოცდა თუ ოდესმე დაწერეთ კი სასურველია, რომ სრულად დაწეროთ ხოლმე უბრალოდ მე ვიდეოს მოკლე რომ იყოს ვიდეო მაგისთვის ვწერ, ან ბევრი რომ არ ვწერო უბრალოდ თვითონ ვიდეოში და თან ვილაპარაკო, თორე დავწერდი რომ სენდვიჩლენდის მიერ დაქირავებული მუშახელის რაოდენობა გაიზრდება და არა უბრალოდ გაიზრდება. რადგან სენდვიჩების ფასის მატების გამო, ან ზრდის გამო, ზღვრული შემოსავლის პროდუქტის მრუდი წაინაცვლებს მარჯვნივ და გადაკვეთს MFC-ს, ანუ ზღვრული ფაქტორის ღირებულების მრუდს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ უფრო მაღალ, ანუ ისეთ წერტილას გადაკვეთს, რომელიც უფრო მეტ დაქირავებულ მუშახელს შეესაბამება. ეხლა მოდი გადავაკეთოთ ეგ წინადადება აქ მოსახერხებელი მომას. გადაკვეთს MFC-ს მრუდს უფრო მეტი ქართული ენა. უფრო მეტი დაქირავებული მუშახელის ეს შემოკლებით ვწერ ყველაფერს შესაბამის წერტილას. კარგი. ისევ რადგან ვიდეოს ვაკეთებ, ცოტა ჩქარობ ამ პასუხების დაწერას. გვეუბნებიან ეს რაღაცა. სენდვიჩის წარმოებისთვის კაპიტალსა და სამუშაო ძალას იყენებს. კაპიტალის უკანასკნელი გამოყენებული ერთეულის ზღვრული პროდუქტია 4000 და შრომის უკანასკნელი გამოყენებული ერთეულის ზღვრული პროდუქტია 3000. თუ სენდვიჩლენდი ხარჯებს შეამცირებს, ანუ რეალურად ხარჯებს შეამცირებს ცოტა უცნაურ დროში დაწერილი, ანუ ხარჯებს ამცირებს, მოკლედ გვეუბნება რომ ეგეთი ფირმა რომელიც ამცირებს ხარჯებს. და კაპიტალის ქირავნობის განაკვეთი არის $400. რა იქნება სახელფასო განაკვეთი? ახლა რას გვეუბნებიან რეალურად ამით? ამით გვეუბნებიან რომ, ანუ პრინციპში რას გვეუბნებიან, უბრალოდ გადმოვწეროთ, თორე ზუსტად მაგას გვეუბნებიან, რომ MP, ანუ marginal product, ანუ ზღვრული პროდუქტი, კაპიტალის არის 4000 ერთეული, ეგრეთ დავწეროთ, უბრალოდ ერთეული
და ზღვრული პროდუქტი შრომის არის 3000 ერთეული. და ვიცით რომ ხირავნობის განაკვეთი ან ძალიან ზოგადად რომ მივუდგეთ კაპიტალის ფასი არის $400. ამ შემთხვევაში $1 გვიწერეთ, ამიტომ ესე ვიზამ. და გვაინტერესებს რა იქნება შრომის ფასი. ახლა რა არის აქ გასაღები, რაც დაგვეხმარება? ის რომ ხარჯებს ამცირებს სენდვიჩლენდი. ეგ ნიშნავს იმას, რომ სენდვიჩლენდს შეგვიძლია დაუშვათ, რომ კაპიტალიც და შრომაც ისეთი რაოდენობებით აქვს შეძენილი, რომ მომდევნო $, რომელში დახარჯავს, სულ ერთია. ანუ ინდიფერენტული არის ამის მიმართ. ანუ ერთსა და იმავე ტიპის, ანუ ერთი და იგივე დონის მოგებას მიიღებს ორივეთი. შესაბამისად, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ კაპიტალის ზღვრული პროდუქტი, შეფარდებული კაპიტალის ფასთან, იგივე უნდა იყოს, რაც შრომის ზღვრული პროდუქტი, შეფარდებული შრომის ფასთან. ეს ამ მთელი იდეა. ხო? ანუ რატომ? იმიტომ რომ როგორც თქვით, ანუ თითოეულ შემთხვევაში $ზე მიიღებს იგივე რაოდენობის წარმოების ერთეულს. ამიტომ უბრალოდ ჩავყაროთ ისევ რიცხვები აქ, ანუ ესე გვექნება რა 4000 გაყოფილი 3000-ზე, არა, რას ვაკეთებ, უბრალოდ ამათ შევხედე ახლა. 4000 გაყოფილი 400-ზე ტოლია და აქეთ 3000 გაყოფილი კითხვის ნიშანს და გამოთვლა არც გვჭირდება პირდაპირ ჩანს რომ 300 უნდა იყოს, ხო? და შესაბამისად გამოდის რომ PL, ანუ შრომის ფასი არის $300 არა და $, იმიტომ რომ ამოცანაში $. გვიწერია.